მოდი ამ ვიდეოში ვისაუბროთ იმაზე, თუ რამდენად მნიშვნელოვანი არის არა მხოლოდ გასაგება დაწერა კოდის, არამედ მერე ამ კოდის კიდევ უკეთ განმარტვა და უფრო ცხადად ქცევა რაღაცით, რასაც ამ ვიდეოში ვისწავლით. იმიტომ რომ ზოგი კოდი შეიძლება იყოს ცოტა უცნაური, შეიძლება ვერ მიხვდე რომ შეხედავ თითოეულ ბრძანება რას აკეთებს, მიუხედავად იმისა რომ შეიძლება ბრძანება რაც არის გესმოდეს კარგად, მაგრამ აი ამ კოდში რას აკეთებს, რას ემსახურება შეიძლება ვერ მიხვდე. იმისთვის რომ ცხადი გახდეს ასეთი რაღაცები ვიყენებთ კომენტარებს. კომენტარი არის პრაქტიკულად კოდის ნაწილი, რომელსაც პროგრამა ყურადღებას არ აქცევს, მაგრამ ამ დროს ჩვენ ადამიანები ვკითხულობთ ამ ტექსტს და ჩვენთვის გასაგები ხდება კოდის გარკვეული ნაწილი, რომელსაც კომენტარი ერთვის თან. შეგვიძლია კომენტარი დავწეროთ ორი სლეშით, რაც პრაქტიკულად მაგ ორი სლეშის შემდეგ ხაზზე მთლიანად ყველაფერს კომენტარად აქცევს. აი შეგვიძლია რაც გაგვიხარდება ის წეროთ, მაგას როგორც თქვი, პროგრამა არ მიაქცევს ყურადღებას, მაგრამ ჩვენთვის რაღაცებს გასაგებს გახდეს. რა ენაზეც გვინდა დავწეროთ, რაც გაგვიხარდება, ხო? იმიტომ რომ ისედა ისევ კოდი არ იქნება, ეს იქნება კომენტარი. მეორე მხრივ, თუ უფრო დიდი გამოდის ჩვენი კომენტარი, შეგვიძლია დავწეროთ სლეში და შემდეგ ფიფკი, ანუ მრავალხაზიანი კომენტარი თუ გინდა გავაკეთოთ, დავწეროთ სლეში და ფიფკი და შემდეგ რა ვიცი რაც გაგვიხარდება ის დავწეროთ, თქვათ ლექსი. ეს ჩემი ლექსი არ არის ვიკიპედიაზე ვნახე, პროგრამირებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი ლექსია. ყოველ შემთხვევაში ეს ასეთი გამოყენება კომენტარების მრავალხაზიან კომენტარს გვიკეთებს, ანუ როგორც ხედავთ, მთლიანად კომენტარად გადაიქცა ეს, მაგრამ მთელი კოდი კომენტარად გადაიქცა თუ დაუკვირდებით, ანუ მხოლოდ ის კი არა, რაც მე მინდოდა რომ გაკომენტარებულიყო, მთელი დარჩენილი ელიფსები და ყველაფერი. ეგ იმის ბრალია, რომ უნდა დავხუროთ კიდეც ასეთი კომენტარი ფიფკით და ისევ სლეშით. ანუ ჯერ სლეშით ხსნით და მერე ფიფკს წერთ და მერე უნდა დავხუროთ, რომ ნახოთ, რომ გამცოზღროთ საიდან სადამდე უწერთ კომენტარს, ხო? თუ რომ მთელი ტექსტი კომენტარად იქცევა და კოდი აღარ გვექნება. ასე რომ ფიფკით და სლეშით იხურება ეს კომენტარი და ისევ კოდი ჩვეულებრივად ქვემოთ გვიბრუნდება მშვენივრად და კარგად. კარგი, ახლა ესე იგი მნიშვნელოვანი არის, რომ ეს კომენტარები სიამდვილეში მაიმუნობა და ლექსები და ის კი არ იყოს მართლა, უბრალოდ რაღაც წინადადებები იყოს, რაღაც კომენტარები, რომლებიც ცხად ხდის გარკვეულ კოდს. და ახლა ნახავთ კარგ მაგალითს. აი ახლა მაგალითად, აი ამ მხტუნავი ბურთის კოდი წერია მარცხნივ და საკმაოდ ლამაზი კოდია, ხო? შეიძლება ხანის აკადემიაზე რომ ნახო ეს კოდი, მოგინდეს რომ შენთვის რაღაცები შეცვალო, ან საერთოდ ისწავლო რანაირად გააკეთეს ეს, რომელი ბრძანება რას ასრულებს, ასე შემდეგ. მაგრამ შეხედავ კოდს და რაღაც დამაბნეველი მათემატიკა ჩანს, მაგრამ უცებ ვერ გაიაზრებ რა ხდება და ბევრი უნდა იჩხირკედალავ რაღაცები ცვალო, რომ დაინახო რომელი რას ცვლის. ასე რომ გაცილებით უკეთესი იქნებოდა ახლა ამ კოდს, მე რომ ხაზ არ გავდიოდე და ჰქონდეს კომენტარები, რომლებიც განმარტავდა იმას, თუ რომელი ხაზი რას შეესაბამება, ხო? და მოდი ახლა ვნახოთ ვერსია, მართლაც ბრძანებებს შორის კომენტარებიანი ვერსია, სადაც ყველაფერი განმარტებულია. თავიდან გვეუბნება ეს კომენტარები, რომ საწყისი, ანუ T ნიშნავს საწყის დროს, Y ნიშნავს საწყის კოორდინატს, ასე შემდეგ, ანუ უკვე უბრალო რაღაცებსაც კი გვიმარტავს ეს კომენტარები, რაც პრინციპში კარგია, შეიძლება ზოგისთვის არ იყოს გასაგები, შეიძლება ზოგისთვის იყოს. და იმის და მიხედვით თუ რამდენად მნიშვნელოვანი არის რამე, მეტიან ნაკლები სიტყვა წერია, ხო? მაგალითად, აი ამ Y უდრის რაღაც ფორმულასთან უამრავი რამ წერია კომენტარის სახით. იმიტომ რომ ეს სიმამდვილეში მიხსნის, რომ იცი, ეს Y არის მდებარეობა ამ ბურთის, რომელიც არის პარაბოლა. და მაშინ მე მივხვდები, რომ აა ხო, გასაგებია. მაშინ ახლა მე თუ ეს შევცვალე, საწყის სიჩქარეს უცვლი და უინახე უფრო მაღლა ავარდება მე. ანუ საკმარისი იყო წამეკითხა ეს კომენტარი და გამეგო რომ თურმე ეს Y-ის მდებარეობა არის, ანუ უფრო სწორედ ბურთის მდებარეობა Y კოორდინატი არის ეს და პარაბოლურად იცვლება. რომ ეგრევე მივხვდი რომ მე თუ შევცვლიდი აი ამ კონკრეტულ რიცხვს, მაშინ შევცვლიდი საწყის სიჩქარეს. ხო? ანუ ძალიან დამეხმარა კომენტარი მაგაში. ეხლა მოდი კარგად გავიაზროთ რატომ ამ მნიშვნელოვანი კომენტარების წერა. პირველი და ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ სხვა ადამიანს ეხმარები შენი კოდის წაკითხვაში, რაც ნუ რა ვიცი, ხანის აკადემიაზე ძალიან გვიყვარს სხვების დახმარება, ვიცით, ხო? მეორე ის არის, რომ არამხოლოდ ეხმარები რომ გაიგონ შენი კოდი, არამედ შეიძლება რაღაც შეცდომა იპოვონ, რაღაც ბაგი იპოვონ და გაასწორონ, იმიტომ რომ წაიკითხეს შენი კომენტარი და მიხვდნენ რომ უი, ეს ამას უნდა აკეთებდეს და არ აკეთებს. ან შეიძლება რაღაც უკეთესი ვარიანტები მოიფიქრონ, ან რაღაც საინტერესო დანამატები მოიფიქრონ, რაც შენს კოდს თუ დაუმატეს, მერე კიდე უფრო ლამაზი და საინტერესო რამ იქნება, მაგალითად აი ბურთის ნაცვლად რომ პინგვინი ხტუნავდეს, ხო? და მესამე, მხოლოდ სხვებისთვის არ არის ეს კომენტარები, საკუთარი თავისთვისაცა. შეიძლება იფიქროთ, რომ მოიცა, მე ხომ მესმის, რასაც წერდი და რად მინდა კომენტარი, მაგრამ საკმარისი არის მოიცადოთ რაღაც დრო, მაგალითად დაწერეთ პროგრამა, არ გავუკეთოთ კომენტარები, ოღონდ ცოტა რთული პროგრამა იყოს და კოდი უფრო სწორად და დაუცადეთ მერე ან ერთი თვე, ან ერთი წელი, ან 15 წელი, რა ვიცი, და რომ ნახავთ, მოიცა აქ რა წერია, იტყვით, იმიტომ რომ გაუგებარი იქნება კომენტარების გარეშე ბევრი რამ.
ასე რომ სასურველი არის რომ კომენტარები უკეთოთ თქვენს კოდსთან, ანუ ერთ კოდს ხომ არ დაწერთ ცხოვრებაში, თუ აპირებთ რომ მიყვეთ ამას, მეორს დაწერთ სავარაუდოდ. და ყველაფერი არ დაგამახსოვრდებათ და შეიძლება რაღაცები ერთმანეთში აგერიოთ. ასე რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის თქვენთვისაც ეს კომენტარები. ეხლა როდის უნდა უწეროთ კომენტარები? ესეც საინტერესო შეკითხვა არის და აქ სწორი პასუხი მთლად არ არსებობს. უფრო სტილის ამბავია. მაგრამ სასურველი არის ჯერ პირველ რიგში ზოგადად კოდის დასაწყისში ცოტა უფრო მოგრძო კომენტარით დაახასიათოთ ეს კოდი რას აკეთებს საერთოდ, რა პროგრამაა, რას წარმოადგენს. და შემდეგ ყოველ ხაზზე სადაც ჩათვლით რომ ცლად ცხადი არ არის ეს კოდი ამ ხაზში რას აკეთებს, დაუწეროთ ამ ხაზს განმარტება. აუცილებელი არა ან ყველაფერს განმარტება დაუწეროთ, მაგრამ აი თქვენ თვითონ რასაც მიიჩნევთ რომ ამას ჯობს განმარტება ჰქონდეს, მაგას დაუწერეთ კოდი, კი არა და მაგას დაუწერეთ უბრალოდ კომენტარი.